დავბრუნდით საქმეენდილით პირდაპირ ეთერში. გოგა მელიქიძე უნდა შემოგვიერთდეს გალტენ ტაგარტის ოფისიდან, საბროკერო მიმართულების ხელმძღვანელი, რომელიც ტრადიციულად მსოფლიოს სხვადასხვა ბირჟების სიახლეებით გაგვიახლებს ინფორმაციას. გოგა, დილამშვიდობის. დილამშვიდობის ანა, მივესალმებით ძალიან მაყურებელს. Сакаю заинтересовать квира конда, касули квира да ро шеваджамот, зогадат პირველ кварტალში ჩვენ შევაჯამეთ, მაგრამ ეს ორი квира საკმაოდ საინტერესო იყო ჩემი აზრით. ამერიკაში საფონდო ინდექსები, გარკვეულ ინდექსები გაიზარდნენ, ერთ ინდექსი შემცირდა, ნასდაკი, ერთად ინდექსები გაიზარდნენ, შემცირდა დოუ ჯონსი შემცირდა დაახლოებით 0.05%-ით, საკმაოდ დაბალი ეს ვთქვათ შემცირება იყო თუ ამ ინდექსის წინა კვირების პერფორმანს გადავხედავ, თუმცა წლის მანძილზე ისე 18%-ზე მეტი თარი გაზრდილი. S&P გაიზარდა 0.5%-ით და წლის მანძილზე სადღაც 15% დაგაზრდილი და ნასდაკი გაიზარდა ასევე 0.5%-ზე 19-ით და წლის მანძილზე გაზრდილია 20%-ზე მეტით. ესეთი მაღალი ზრდები პირველ კვარტალში და მიმდინარე ორი კვირის მანძილზე საკმაოდ მაღალი ზრდებია და ამას ავხსნით ცოტა ხანში რატო ვიზახი ამას, რომ კვარტლის ანუ ამხელა ინდექსებისთვის ამ პერიოდზე ამ მონაკვეთზე ესეთი ზრდები საკმაოდ მაღალია. ამერიკაში ყველა ძირითად ინტერესი გადატანილია რა მოხდება პირველი კვარტლის ფინანსური მაჩვენებლების თვალსაზრისით. ანუ ფინანსური ესე ვთქვათ მაჩვენებლების სეზონს ეძახიან ამას. გასული წელს ანალოგიურ პერიოდზე 2018 წლის პირველ კვარტალში ამერიკულმა კომპანიებმა საკმაოდ კაი ფინანსური შედეგი აჩვენეს, დაახლოებით 20%-იანის დააჩვენეს წლიდან წლამდე. ამ წელს მაგალითად 2019 წლის პირველ კვარტალში იგივე მოვლენი არ არის, თუმცა ელოდებიან ამერიკა ანალიტიკოსები, რომ დაახლოებით მინიმუმ 5%-იანი და მაინც უნდა იყოს ამერიკულ კომპანიების კომპანიებში. სოფლიოს მონიტორინგ ფონდმა IMF მაშინ ამცირა სოფლიოს დები დაახლოებით 3.5%-დან სოფლიოს და სადაც 3.3%-ამდე. ამერიკის შემთხვევაში 0.3%-ით შემცირა 0.3%-ამდე 2019 წლის ზრდა, თუმცა მეორე მხრივ რო შეხედოთ მაკროეკონომიკურ ციფრებს, უმუშევრობა ამერიკაში ასევე კიდევ კარგად გამოიყურება. ანუ ჩვენ ხშირად ვისაუბრია მასზე, რომ უმუშევრობა ამერიკაში ტრამპის მოსვლის შემდეგ საკმაოდ კარგ პერფორმანსს აჩვენებს, თუმცა ბოლო მაჩვენებლებისაც გამოვიდა საკმაოდ კარგ დამაჯერებელია. ანუ გასული წლის 60-იან წლების შემდეგ ამერიკაში ასეთი დაბალი უმუშევრობა არ ყოფილა. ინფლაციის მაჩვენებელი გამოვიდა მარტისთვის 0.4%-ია წლიდან წლამდე ინფლაციის და, თუმცა მიუხედავად ამისა, მოლოდინი ის, რომ ამერიკაში მონეტარული პოლიტიკა გამკაცრდეს, საკმაოდ დაბალია და ზოგადად სოფლიოში ამის მოლოდინი საკმაოდ დაბალია. და რო შევაჯამოთ ზოგადად რაც ხდება ამერიკაში საფონდო ბაზრების მიმართულებით, ხედავთ ერთის ხო საკმაოდ გაზრდილ საფონდო ინდექსებს 20%-იანი ნასდაკის და კვარტალში და კვირაში საკმაოდ მაღალი ზრდაა 20%-ზე 19-ით და ყველა ამერიკული ინდექსი მინიმუმს და საშუალოდ 15%-ით არის გაზრდილი. მეორე მხრივ მოლოდინი საპროცენტო განაკვეთის გამკაცრების არის საკმაოდ დაბალი და ძირითადი ეკონომიკები, ესე ვთქვათ, და ძირითადი ეკონომიკების ცენტრალური ბანკები პირველ ორ კვარტალს დაელოდებიან, რომ დააკვირდნენ და შემდეგ ალბათ განიხილავენ მონეტარული პოლიტიკის გამკაცრებას. მიმდინარე პერიოდში ამის მოლოდინი საკმაოდ დაბალია და ამ ყველაფრის ფონზე ბუნებრივია მაღალი ყურადღება განტანილი ობლიგაციების ბაზარზე, ესე ვთქვათ, დაბალ რისკიან კორპორატული ობლიგაციებზე, დაბალ რისკიან კორპორატული ობლიგაციებზე, შურისხოპ იმ ობლიგაციებს, რომლებსაც საერთაშორისო საკრედიტო ორგანიზაციებმა მიანიჭეს მაღალი საკრედიტო რეიტინგი. სწორედ ესენი არიან, ესე ვთქვათ, დაბალ რისკიან კორპორატული ობლიგაციები. ამ ესე ვთქვათ აქტივების კლასის მიმართ ჩვენ ხედავთ ბოლო რამოდენიმე კვირაში, შეიძლება ერთი თვე უკვე საკმაოდ გაზრდილ მოთხოვნას და შესაბამისად ფასისდასაც. ამ ყველაფერზე ასევე მეტყოლისთვის, რომ გასულ კვირას არამკომ, რომელიც არის საუდის არაბეთის ესე ვთქვათ ხელისუფლების ფლობელობაში არსებული ნავთობის უმსხვილესი კომპანია, 12 მილიარდი მილიარდ დოლარის ობლიგაციები გაყიდა, 10-წლიანი ობლიგაციები, სხვადასხვა წყაროებს თუ დავაყენებთ, 10-ჯერ მეტი იყო ამ ობლიგაციებზე მოთხოვნა. ეს კიდევ ერთხელ იმაზე მეტყველებსაც ხატყობს, რომ სოფლიოში ესე ვთქვათ კორპორატული ობლიგაციების მიმართ განსაკუთრებით ინვესტმენტ გრეიდ, ანუ დაბლ რისკიან კორპორატული ობლიგაციების მიმართ მოთხოვნა საკმაოდ გაზრდილია. ნავთობსაც შეხება, ნავთობის გაიზარდა 1.3%-ი და წლის მანძილზე 20%-ით არის გაზრდილი, საკმაოდ მაღალი ესე ვთქვათ ვოლატილობა აქვს ნავთობს მიმდინარე წლის მანძილზე. ოქროსთან შედარებით ხომ საერთოდ ოქროს ფასი გასულ კვირას ოდნავ გაიზარდა, 0.1%-ი და წლის მანძილზე 0.6%-ით არის გაზრდილი. რაც შეეხება ევროზონას, ევროზონაში
თითქმის იგივე პერფორმანსი დავინახეთ ინდექსების როგორც ამერიკაში, ანუ ძირითადად ინდექსი Stoxx 600 და DAX-ი ოდნავ შემცირდა, Stoxx 600 შემცირდა დაახლოებით 0.18%-ით და წლის განმავლობაში სადა 14%-ზე მეტი თარიღი გაზრდელი, DAX-ი შემცირდა 0.08%-ით წლის განმავლობაში გაზრდილია დაახლოებით 14%-ამდე, გაიზარდა 0.4%-ით CAC 40 ფრანგული ინდექსი და წლის განმავლობაში ფრანგული ინდექსი ორივეზე კარგი თარიღი გაზრდილი, სადა 16%-ზე ოდნავ მეტით არის გაზრდილი. ბრიტანულ ინდექსებს შეხედოთ, FTSE 250 ოდნავ შემცირდა წლის განმავლობაში 18%-ით არის გაზრდილი, FTSE 100 წლის განმავლობაში დაახლოებით 10%-ით არის გაზრდილი. რაც შეეხება ევროზონაში გამვითარებულ მოვლენებს, ევროზონის ეკონომიკას ბუნებრივი IMF-მა შეამცირა 0.3%-ით 1.3%-ამდე. ამავდროულად ვიცით, რომ ბრექსიტის პროცესი გადაიდო 27 ოქტომბრამდე და მოლოდინი მასზე, რომ კიდევ უფრო გადაიდება, არის საკმაოდ მაღალი, ანუ ანალიტიკოსები ძახიან 31 ოქტომბერს ადგება, ან ესე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული დონ დილ ბრექსიტი ჩაირთვება, ბრექსიტის პროცესი და ამის ალბათობა დაბალია და არის გაცილებით მეტი ალბათობა იმისა მოლოდინი, რომ ეს ბრექსიტის პროცესი კიდევ უფრო მეტად გადაიწევს. ნახოთ როგორ გამოითვალოს მოვლენები. ამაზონად ჩვენ ვიცით, რომ ევროზონაში ასევე არის გერმანიაში ეკონომიკური ზის შენელება და იტალიაში ზოგადად ეკონომიკური კრიზისი და ბარემა ახლა ვიტყვი, რომ IMF-ის მხრიდან ეკონომიკური გლობალური ეკონომიკების შემცირების თავარი მიზეზი იყო სამი, ეს არის ამერიკასა და ჩინეთში ძაძებული ეკონომიკური არამედარა ეკონომიკური სავაჭრო ურთიერთობა, რომელზეც ჩვენ ბევრჯერ გვისაუბრია, მეორე არის გერმანიაში მიმდინარე თქო ეკონომიკური შენელება და ზოგადად ეკონომიკური შენელება ევროზონაში და მესამე ეს არის ბრექსიტის პროცესი. რაც შეეხება აზიას, იაპონიაში გაიზარდა Nikkei 225 0.3%-ით გაიზარდა და წლის მანძილზე 9% არის გაზრდილი. იაპონიაში შეიგრძნობა ეკონომიკური ზრდის შესუსტება, იაპონიის ეკონომიკაც IMF-მა შეამცირა 0.1%-ით 1%-ამდე. ზოგადად იაპონიაში მნიშვნელოვნად აკვირდებიან წარმოების მაჩვენებლებს და ბოლო სამი თვეა წარმოების მაჩვენებლები მცირდება, რაც ძირითადად ასევე არის დამპირობებული იმით, რომ ამერიკასა და ჩინეთს შორის საგარეო ვაჭრობის ტარიფებზე მიდის მოლაპარაკება და ამაზეც ვისაუბროთ და ჩინეთზე გადავალ. ზოგადად იაპონიაში ხო ეკონომიკური შემცირება იქაც იგრძნობა, წარმოების მაჩვენებლები შემცირებულია და ყველა ელოდება, როგორი ეკონომიკური მაჩვენებელი გამოვა პირველ კვარტალში. რაც შეეხება ჩინეთში ინდექსები, აი ჩვენ უფრო შანხაი კომპოზიტს უყურებთ ხომ, თუ მან მეორე ინდექსი არის CAC 30 300 უფრო სწორედ, ორივე ინდექსი გასული კვირის მანძილზე ოდნავ შემცირდა 1.7-1.8%, თუმცა წლის მანძილზე შანხაი კომპოზიტი 27% არის გაზრდილი და CSI 300 გაზრდილია 32%-ით, ანუ ერთ-ერთი ყველაზე კარგი ზდებია ჩვენა ჩინურმა ინდექსებმა მიმდინარე წლის მანძილზე. ხოლო ორი მიზეზის გამო მოლოდინი ის, რომ ჩინეთსა და ამერიკას შორის მოლაპარაკებები ოპტიმისტურად ამთავრდება, ამის მიმართ ეს მოლოდინი სულ არსებობდა იმაზე მეტად, ვიდრე პესიმისტური მოლოდინი და ამავდროულად ჩინეთის ეკონომიკა, ჩინეთის თავრობა თავის აუგეთეს აკეთებს, რომ გლობალური შემცირება ჩინეთის ეკონომიკაზე ყველაზე ნაკლებად აისახოს და ბევრ რეფორმას ანხორციელებს და წაახალისოს ჩინური ეკონომიკა. ამ ყველაფერმა ინდექსები ამ ბუნებრივი ამ ორმა პროცესმა ინდექსებს საკმაოდ დადებითი ზრდა მისცა, იმიტომ რომ ხედავთ ესეთ გაზრდილ საფონდო ინდექსებს ჩინეთში. რაც შეეხება ამერიკასა და ჩინეთში მოლაპარაკებებს, სხვადასხვა წყაროს თუ დავეყნობით, ამერიკის მხარე იძახის, რომ ისინი საკმაოდ ახლოს არის, რომ დახურონ ეს მოლაპარაკებები დადებითად. ევროზონაზე გამომჩა ერთი რამის თქმა, ევროზონასთან დაკავშირებით სხვადასხვა განცხადებებს თუ გადახურავთ, ტრამპის ერთ-ერთი განცხადება იყო, რომ არ არის გამორიცხული ევროზონას სადღაც 11 მილიარდის ევროს პროდუქციაზე გაუზარდოს სავაჭრო ტარიფები, იგივე რაც მაგალითად ჩინეთის შემთხვევაში მოხდა 300 მილიარდის პროდუქციის ღირებულებაზე. რაც შეეხება გამვითარებადი ეკონომიკების ინდექსს, გამვითარებადი ეკონომიკების ინდექსი წლის მანძილზე გაზრდილი გასუკვირას 20 გაიზარდა და 0.3-0.4%-ით და წლის მანძილზე გაზრდილია 10%-ამდე. მადლობა გოგა ველიქიძეს, რომელიც გალდეტაგარტის საბროკერო მიმართულების ხელმძღვანელი გვერდებოდა გალდეტაგარტის სათავო ოფისში.